პაკისტანში თავრობის ხდომაზე გაუშვეს Facebook Live და ამ Facebook Live-ის დროს ვისაც მობილური ეჭირა ხელში ჩაერთო ერთ-ერთი ფილტრი, კატების ფილტრი და უცებ ეს მინისტრები და ეს ყველა ვისაც კამერა მიუშვირეს, ყველა უცებ ფისუნია კატად გადაიქცა და ამის შემდეგ გავირუსდა ეს ვიდეო. ასე რომ ფრთხილად იყავით Facebook Live-ის დროს, რაიმე ემანდ, რაიმე ეფექტზე ხელი არ დაგეჭიროთ. რო გამოცდილება გვაქვს არა ქართულ პოლიტიკაში. გვაქვს არა ერთი. ეს დაუგეგმავი Live-ისაც, ძაღლი კატიანი Live-ისაც და ასე შემდეგ. ირადარდი გამერე აი აქ უცებ გათიშეს.